პროფესიით ვარ ბიოლოგი, დღესდღეობით მუშაობ აშლამაის სახელმწიფო ნაკრძალში. ჩემი სამუშაოს ძირითადი ნაწილი არის ქურციკების მონიტორინგი. მოდივარ სამუხისველზე, ვეძებ ქურციკების ჯგუფებს, ვაკეთებ მონიტორინგს, დისტანციურად ვაკვირდები და ვიღებ ინფორმაციას ქურციკების გადაადგილების შესახებ, მათი აქ არსებობის შესახებ, რას ჭამენ, როგორ გარემოში არიან, რამდენად აქვთ სტრესი, რა ახდენს გავლენას, როგორი არის მტაცებლის ფაქტორი, როგორ მოქმედებს მასზე ცხვრისფარების გადაადგილება, მოძრაობა, საკვები ბაზისა და სასმენელის ბაზების შეფასების. საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პოლიტიკა იყო, რომ მაქსიმალურად განევითარებინათ მეცხოველეობა, შესაბამისად ცხვრის დიდი რაოდენობა იყო და რომელსაც კონკურენციის გაწევას უკვე ქურციკი ვეღარ ახერხებდა. ამას დაემატა ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტი, ბრაკონიერობა, რის შედეგადაც საბოლოო ჯამში 1970 წლისთვის უკვე ქურციკების მთელი პოპულაცია გადაშენებული იყო. აშლამაის ნაკრძალი ერთ-ერთი უნიკალური ტერიტორია არის საქართველოში. თქვათ, მსგავსი და არა მხოლოდ საქართველოში, ძალიან რთული არის მისი ანალოგის პოვნა, გამომდინარე მისი ბიომრავალფეროვნებიდან. ნაკრძალი შეიქმნა 1925 წელს და მისი შექმნის მთავარი მიზანი იყო საკმის ხის და ღვიების და ზოგადად ამ ლანდშაფტის დაცვა და შემდეგ თავიდან იყო 5000 ჰექტარი. შემდეგ პერიოდულად ხდებოდა მისი ფართობის ზრდა. 2003 წელს შეიქმნა უკვე ეროვნული პარკი, რის შემდეგაც ნაკრძალის ტერიტორია და ეროვნული პარკის ტერიტორია ჯამში შეადგენს 35053 ჰექტარს. ფათაშორის ქურციკის არსებობა ამ ტერიტორიაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი არის სწორედ ამ დიდი მტაცებლების, იგივე ლეოპარდის დაბრუნების, რადგან ქურციკი ყოველთვის წარმოადგენდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან რგოლს იმკვებით ჯაჭვში და ეკოსისტემაში. მთავარი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ ზედმეტი ყურადღებით, ქურციკების შეწუხებით, სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, ქურციკები თავიანთვის კომფორტული ადგილებიდან გადაადგილდებიან ისეთ ნაწილებში, სადაც აქვთ მათ ნაკლები შეწუხება, იგივე ანთროპოგენული ფაქტორი ადამიანების მხრიდან. ასეთი ადგილებია ბუჩქები, მცირე ხეობები, სადაც ისინი ახერხებენ დამოლოს, თუმცა ასეთ შემთხვევაში ათმაგად იზრდება მტაცებლის მიერ ქურციკის მონადირების შანსი. ადამიანი თვითონ ორგანიზმი არის ისეთივე ბუნების ნაწილი, როგორც ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმი. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ ბუნებასთან ურთიერთობა არის მეტად საფრთხილო. არა საფრთხის შემცველი, არამედ საფრთხილო იქნება გამომდინარე, რომ ადამიანმა თავისი ზეგავლენი შესაძლებელია ძალიან ცუდი ზეგავლენა მოახდინოს და ამისი ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს. ამიტომ თვითონ ველურ ბუნებასთან ურთიერთობაში აუცილებელი არის იმ ზღვარის დაცვა, რა ზღვარიც უზრუნველყოფს იმას, რომ ბუნება იყოს ხელშეუხებელი. გარეულ ცხოველებთან, ასევე ნებისმიერ ველურ გარემოსთან ურთიერთქმედება ისე, რომ არ გადავლახოთ ეს ზღვარი.